საზოგადოების მასშტაბური პროტესტის ფონზე რა ხდება ხელისუფლებაში. პრეზიდენტი უპირისპირდება ღარიბაშვილსა და კობახიძეს, მაგრამ არაფერს ამბობს ივანიშვილზე და არც ევროკომისიის იმ პირობებზე, რომლის შესრულება პირადად მას შეუძლია. Რა შეიძლება ნიშნავდეს პრეზიდენტის შეტევა მინისტრთა კაბინეტსა და პარტიაზე ახლა? ზურაბიშვილის პირველი ვეტო მოსმენების კანონზე სწორედ ამ დაპირისპირების კონტექსტში უნდა აღვიქვათ. თავისთავად ვეტოს ოცნება ადვილად დაძლევს, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით პრეზიდენტსა და ღარიბაშვილს შორის უფსკრული ღრმავდება. Რა შეცვლის პრეზიდენტის დაგვიანებული წინააღმდეგობა? სოფო ვარდიაშვილი მოგუყვება პირდაპირ ეთერში. Დაახლოებით 4 წლიანი მართველობის პირობებში საქართველოს პრეზიდენტმა პირველად გამოიყენა ვეტოს უფლება ამ პოსტზე ყოფნის და მიწურულს, თუმცა ამ ნაბიჯით მან ვერც ოპოზიციის და ვერც მართველი პარტიის მომადლიერება ვერ შეძლო. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს ნაბიჯი მას მანამდეც უნდა გადაიდგა უფრო მნიშვნელოვან კანონზე ვეტოს დადებით, მაგალითად როგორც იყო სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმების კანონი. მართველი პარტია კი მას აბრალებს ახლა, რომ ოპოზიციის პოლიტიკურ თამაშს თამაშობს. ამ ვეტოს მართველი პარტია დაძლევს, რადგან მას მარტივი უმრავლესობა 76 ხმა სჭირდება ვეტოს დასაძლევად, რისი შესაძლებლობაც მას აქვს. თუმცა პრეზიდენტი აანონსებს, რომ ვეტოს უფლებას ამის შემდეგ 6 თვის განმავლობაში კიდევ გამოიყენებს იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე კანონი ასევე არასწორად იქნება მიღებული. Salome Zurabishvili თავის რიტორიკით არის დასული Salome Samadashvilis დონეზე. Სახელი აღარ რო არ ეწეროს, ვერ გაარჩევ Salome Zurabishvili Salome Samadashvilisგან. პრეზიდენტის კრიტიკა მართველი პარტიის თავმჯდომარე ოპოზიციისა და დასავლელი პარტნიორების დონეზე აიყვანა. როგორც ჩანს, პრეზიდენტის ვეტომ ქართული ოცნება აშკარად გააღიზიანა. ოცნების დეპუტატები უკმაყოფილო არიან პრეზიდენტის მიერ პრემიერ ღარიბაშვილის პარლამენტში გამოსვლის შეფასებითაც, როცა ზურაბიშვილმა აბსურდი და შოურაც მყოფელი უწოდა განცხადებებს, რომ საქართველო ყველაფერს კარგად აკეთებს და უკრაინასა და მოლდოვას სჯობს. Salome Zurabishvili თვითონ ეწევა კანდიდატობის საწინააღმდეგო კამპანიას მთელი ამ დღეების განმავლობაში. ეს არის უგიდურესად სამწუხარო მისი განცხადებები, რომ ვარ ჩამორჩენილი და შემდეგ რა თქმა უნდა ამას ემსახურება. ჩამორჩენილი თუ არის ქვეყანა, გამოდის რომ კანდიდატობას არ ემსახურებს, მაგრამ ჩემგონია რომ საქართველო კი არ არის ჩამორჩენილი. Salome Zurabishvili ჩამორჩა რაღაცებს. ირაკლი კობახიძეს მისი შედარების ერთ-ერთმა ობიექტმა უპასუხა. თუმცა Salome Samadashvilis ეს შეფასება არ გაჰკვირვებია, მაშინ როცა ქართული ოცნების ლიდერებისგან ხშირად ისმის კრიტიკა დასავლელი პარტნიორების მიმართ. გებელის დონეზეა დაშვი. რა უნდა უპასუხო ირაკლი კობახიძეს, რომელიც თავს ესხმის ევროპარლამენტარებს, თავს ესხმის ევროპის წამყვან პოლიტიკოსებს, თავს ესხმის საქართველოს პრეზიდენტს, თავს ესხმის ჩვენს ქვეყანაში ყველა ას ვინც ვისაც აქვს გამოცდილება და მიუძღვნა საკუთარი ცხოვრება ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაციას. ირაკლი კობახიძის მსგავსად პრეზიდენტის მიმართ კრიტიკა გააქტიურეს ოცნების სხვა დეპუტატებმაც. ისინი Salome Zurabishvilis მღელვარების შექმნასა და ფუნქციების გადამეტებაში ადანაშაულებენ. პრეზიდენტის ეს ნაბიჯი პოლარიზაციის შემცირებას ემსახურება თუ პირიქით პოლარიზაციის გაზრდას და რაღაცა მღელვარების მუხტისთვის ხელშეწყობას, ეს თქვენ განსაჯეთ და ჩვენ მას საზოგადოებრივ განსაჯეს. პრეზიდენტმა აღიარა, რომ ეს ვეტო არ არის სამართლებრივი და არის პოლიტიკური. Ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რომ სამწუხაროდ ეს ადამიანი ხშირად გადის თავის ფუნქციებიდან. ოპოზიციისთვის კი პრეზიდენტის ვეტო ხმამაღალი განაცხადია, რომ ის ქართულ ოცნებას დაუპირისპირდა და თავის გადარჩენას ცდილობს, თუმცა ამ ნაბიჯს დაგვიანებულად მიიჩნევენ. საბოლოოდ განუდგა Salome Zurabishvili ქართულ ოცნებას. ხედავს რა, რომ ეძირება ეს ხელისუფლება არის კეთროვანი ფაქტობრივად და არ უნდა რაიმე ასოცირება ჰქონდეს მას სამომავლოდ. გვიანია ეს. ეს არის კიდევ ერთი სტარტი ქართული ოცნების რღვევის, რომელსაც ხალბატონი პრეზიდენტი მათი ნომინირებული კანდიდატი იყო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არის უკანა მიდევნებული ლამპარი ამ ეტაპზე. პოლიტიკური პროცესების პრეზიდენტი ღიად უპირისპირდება ქართულ ოცნებას. მაგალითად, გვარამია შეწყალება. ეს ის ბერკეტია, რომელიც მას ხელთა აქვს და არაფრით არ ასრულებს. ეს ნიშნავს, რომ მას ემორჩილება ის ოლიგარქს. თამაში მგონია ეს ყოფილი სამწუხაროდ. პრეზიდენტობის 4 წლის განმავლობაში Salome Zurabishvilis პირველად გამოიყენა ვეტოს უფლება ფარული საგამოძიებო მოქმედების კანონ პროექტის დასაბლოკად. ფარული საგამოძიებო მოქმედებების შესახებ ცვლილებების ისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში პარლამენტმა 78 ხმით 11-ის წინააღმდეგ მიიღო. ცვლილებების მიხედვით ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება დამატებით 27 დანაშაულზე იქნება შესაძლებელი. 6-დან 9 თვემდე გაიზარდა მოსმენების ვადა, 100 დანაშაულზე კი უვადოდ შეიძლება გაგრძელდეს. თანაც ისე, რომ
პირს, ვისაც უსმენენ, ამის შესახებ არ შეატყობინან. Ცვლილებების მიღება სამწუხარო უწოდა ევროკავშირის ელჩმა. კარლ ჰარცელის განცხადებაში ნათქვა მიიღო, რომ ევროკავშირმა საქართველოს პარლამენტს პროექტის ვენეციის კომისიაში გაგზავნა შესთავაზა, თუმცა მან ეს არ გაითვალისწინა. Imdinare ცვლილებები მნიშვნელოვნად ზღუდავს საქართველოს მოქალაქეების პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას. Მათ პირად ცხოვრებაში გაუმართლებელი შეჭრისა და პერსონალური მონაცემების დაცვის საკმარისი გარანტიების გარეშე. Მოსმენების შესახებ კანონი გახდა წინა პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის პირველი ვეტოს საფუძველიც. Მეოთხე პრეზიდენტმა ვეტო დაადო კანონ პროექტს, რომელიც საგამოძიებო ორგანოებს საშუალებას აძლევდა ჰქონოდათ პირდაპირი წვდომა სატელეფონო მოსმენების მოწყობილობებზე. Მაშინ პარლამენტმა პრეზიდენტის ვეტო გაიზიარა და არ დაძლია. Ერთ თვეში მარგველაშვილმა ვეტო ფარული მიყურადების შესახებ საკანონმდებლო პაკეტსაც დაადო. თუმცა ამჯერად პარლამენტმა ის დაძლია. Კანონს აქტიურად აკრიტიკებდა მოძრაობა ეს შენ გეხება.